ზაზა, შენ მოიყვა, ნიკა, ხიკაცო? ო. ბიჭო, ამანქანი? არაფერი არ შეშინებია. აი, მე უხდები თუ ეს მიხდება. მე შენ ამერიკაში მივიდა, ხო იცი? ამა როგორ ხარ? ყველილია. კი. აზნაკომისე და კახი ატეცოსო. ო, და და ორ მარეც? და. სოსო არ მომწონს ამ ბოლო დროს. არ ვიცი. ღამე დგება, ბევრს ეწევა. ღამე რა თუ არა? А что случилось? Денег нет. Давай поборемся. Если я у тебя верю, тогда сними долги и шорчик все вместе.